უძველეს მედიცინაში, ისეთი როგორიც არის დაოისტური მედიცინა. მას ქვია, ამ მედიცინას ქვია ცინეიძამი, ჩინურ ენაზე. და მსგავსი მე პარალელებში რო გამიხილოთ, მაგალითად, იგივე მეექვსე საუკუნეების ოკულტური მედიცინა. და იგივე პარალელში რო გამიხილოთ ქემის პერიოდის ეგვიპტური მედიცინა, სადაც ადამიანის შიდა სამ ძირითად არსებად ითვლებოდა, სამი ასე რომ ვთქვათ, ემანაციური, ემოციური და ფიზიკური სხეულები, ეთერული სხეულები, ანუ ზუსტად იგივეს ამბობს, რაც დღეს თქვენ თქვით. ეხლა მე ძალიან ღრმად ვიცნობ განსაკუთრებით ამ მედიცინებს, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება შევწირე საშუალოდ 50 წელი. ეს ცოტა დრო არ არის მე მგონი. და ზუსტად იგივე ამბობთ, რაც თქვა ცინეიძამმა, მაგალითად დაოისტურმა მედიცინამ, რომლის 300 ტომი არსებობს, წარმოიდგინეთ. და ეს არის საოცრება. ადამიანის კურნალობას რო იწყებდნენ დაოისტიბერები, იწყებდნენ პირველი გამახურებლიდან, ესე ეძახდნენ იმ ადგილს, ანუ პირველი ენერგეტიკული ცენტრიდან, რომელიც ჭიპის არეალში მდგომარეობს. და იქიდან გადის 8 დიაგონალი, რომელიც ყველა ორგანოს ასახავს, რომელიც მუცლის ღრუშია. თუ და ამას თანამედროვე ენაზე ეძახდნენ დეტოქსიკაციას. თუ სუფთა განსაკუთრებით განივი კოლინჯი, კუჭნაწლავის ტრაქტი, მაშინ სუფთაა მთელი ადამიანი. იმიტომ რომ შემდეგ უკვე გონებად სუფთაა. ამ პრინციპით კურნალობდნენ და აბსოლუტურ შედეგებს აღწევდნენ. აბსოლუტურს. საერთოდ არ ჭირდებოდათ არანაირი წამალი, არანაირი ვაქცინა და პრაქტიკულადაც მაქვს მოსინჯული და ვიცი როგორ მუშაობს, ფანტასტიკურად მუშაობს. და ადამიანი დგება. ეს არის ეგვიპტელები ამაზე ამბობდნენ, რომ ადამიანს ყავს ორეული, რომელსაც ეძახდნენ კას. კას ადამიანის ეთერული სხეული, ანუ ნამდვილი ადამიანი. იმ შიდა სხეულის ფიზიკური არსი. ამ კასში ორი გველი დადიოდა. ორი გველი არის სკელეტიკა, რა თქმა უნდა. და თუ რამე ჭირს ფიზიკურ სხეულს, ესე იგი კა არის დაზიანებული. ამიტომ დაელაპარაკე კას, მოეფერე, მოусმინე და ის აუცილებლად გამოჯამთელდება. და თუ ის გამოჯამთელდება, ადამიანიც გამოჯამთელდება. ეს მომენტი, იგივე მომენტი აქვს ცინეიძამის სპეციალისტებსაც, ანუ დაოისტებსაც. ისინი ელაპარაკებოდნენ ორგანოებს. ამის პრაქტიკული გამოცდილება ჩვენ ჯგუფში ბევრს აქვს. და ფანტასტიკური შედეგები აქვს მიღებული. ონკოლოგიას კი რჩება, ნებისმიერი დაავადება რჩება. არ არსებობს ესეთი დაავადება, რომელიც არ რჩება სინამდვილეში. ეს პირველი თემა, რომელსაც აუცილებლად მეთოდა შევხედოთ, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა თქვენი გამოსვლა. და ამისთვის მადლობას გიხდით. ეხლა მეორე მომენტი შევხედეთ. თუმცა ამის ახსნა შეიძლება ფიზიკის და ქიმიის დონეზეც, მაგრამ ფიზიკა და ქიმია ჯერ კიდევ არ არის იმ დონეზე, როგორც იყო მაშინ. ეხლა მეორე თემას მინდა შევეხო. აი თქვენ თქვით რომ ლადო კახაძისთან მე არ ველოდი, ლადო კახაძისგან მეტს და საერთოდ არ ველოდები არავისგან მეტს. ამ ხალხისგან და ბადო. არსებობს ესეთი უძველესი მეცნიერება, რომელსაც ქვია ფიზიოგნომიკა. ადამიანი როგორც აზროვნებს, ისეთ ფორმებს იღებს. და რამდენიც არ უნდა მოინდომოს, ის ვერ დამალავს თავის რეალურ შინაგან არსს. ეხლა რატო კახაძის ინტელექტზე ცოტა არ იყოს მაპატიეთ და ეჭვმეპარება. ის რომ მას ლექსის კარგად კითხვა შეუძლია, მაგრამ ეს ხელოვნურ ინტელექტსაც შეუძლია. ეს არ ნიშნავს, რომ ის ღრმად აზროვნებს და საერთოდ აზროვნებს. ეს მეორე მომენტი. მეორე ბერტოლტ ბრეხტს აქვს ფანტასტიკურად რა. ასდაკი რომ ამბობს თუ გახსოვთ, ვისაც აქვს ბერტოლტ ბრეხტი წაკითხული, ცოტა უკეთესია ახლა ვით ეს სცენარში შეიძლება შენობურად ადგამერე სპექტაკლი. ასდაკი ამბობს, მოსამართლე ვერ იქნება მოსამართლე. ღებავი, უბრალოდ ღებავი. ეს ხდება დღეს.
საქმე იმაშია, მთელი უბედურება იმაშია, რომ კაცობრიობას მართავს დღეს სოციოპატები. სოციოპატები როგორი არიან? ესენი არიან ფსიქოპატები და ძირითადად სოციოპატები მოდიან პოლიტიკაში, როგორც წესი და კრიმინალში. უნდა სხვაგანაც არ შეუძლიათ თავის გამოჩენა. თუ ძალაუფლება მხოლოდ მაშინ არიან ძლიერები. ნამდვილი ძლიერი ადამიანი აგრესიული არ არის. სოციოპატი რას ნიშნავს? მას საზოგადოება არ უყვარს და მესამე ფსიქოლოგიაზე. იმისათვის რომ თავისი არსებობა მათ გაემართლებინათ, შემოადგენს იდიოტური, ასე რომ ვთქვათ, სოციოლოგიური ექსპერიმენტი, საზოგადოებრივი აზრი. საზოგადოებას აზრი არ აქვს. აზრი ეს ინდივიდის თვისებაა. საზოგადოება მხოლოდ ემოციით მოქმედებს. და ემოცია არის ერთადერთი რამ, რაც მთელ საზოგადოებაზე ვრცელდება. და ძარო მოინდომოთ იმას ვერ გავექცევით. სწორედ ეს ტექნიკა იყო თავის დროზე, რომ მოინდომა გამოეყენებინა ალისტერ კროულის, როცა შესთავაზა ალისტერ კროული, ეს იცით ვინც იყო. ეს შავი ოკულტისტი იყო, არ იყო ისე ეგვიპტოლოგი იყო და ძველი ეგვიპტური იცოდა ძალიან კარგად. და ამიტომ ძალიან მაღალტონეს იყო მიღწეული, ოღონდ შავი მმართველობით. ეს ესეა, საერთოდ დანაჩენი ოპერაცია გააკეთო და ადამიანი გადაარჩინოს, დანაჩენი მოკლე კაცი. თავარია თუ იცი, როგორ გამოიყენებ, მე იმაზეა ყველაფერი დამოკიდებული. საქმე იმაშია, რომ ადამიანი გარკვეული პერიოდის განმავლობაში წაღანთიმუსზე ცილაპარაკა ერთმა ქალბატონმა, თემუსის ხათაშორის მეორე გამახურებლის ძირშია, აი ამ ცენტრშია, სტასთან ერთად ის არიზდება. ბავშვია, იმიტომ რომ ბავშვი დიდი. მესამე ცენტრი აქ არის. და კავშირში ეპიფისთან. საქმე იმაშია, რომ არის სამი სხეული, რომელიც ქმნის იმას, რასაც ჩვენ ვეძახით სულს. ეს არის კა, და ახ, როგორც იყვნენ ეგვიპტელები, ჩვენ როგორც იყვნენ ოკულტისტები, ეს არის ეთერული სხეული, ანუ ფიზიკური სხეული ეს არის. ეს არის მეორე ემოციური სხეული და ემანაციური სხეული. ემანაციური სხეული ემპათიის მატარებელია და ემოციური სხეული და ემანაციური სიყვარულის. ამიტომ არის, რომ ადამიანები მას სიყვარული არ იციან და არის უმრავლეს შემთხვევაში. და მას ერთ საკმაოდ ყალბი წარმოდგენა. მისანი ერთადერთი, რაც არის ამ ხელისუფლების და მე ძალიან დიდი ხნის წინ ვიცოდი და წერდი კიდეც და ვამბობდი ჯერ კიდევ 95 წლიდან. უნდა რომ იცოდეთ ყველა ეს ტრაქტატი და უნდა იცოდეთ თუნდაც მე-6 საუკუნეში დაწერილი თალმუდი, რომელიც გამოწერილია და გაპროფანებული ბაბილონური თალმუდიდან. ეს წიგნი არსებობს, თუნდაც წაიკითხავთ. საკმაოდ დიდი წიგნია და საკმაოდ სერიოზული წიგნია. მაგრამ ამ წიგნის მერე შეიძლება ცუდ ხასიათზე დადგეთ ძალიან. იმიტომ რომ ყველა ეს მიზანი სრულდება. რაც იქ არის ჩაწერილი, ამას საკმაოდ ძველი პროექტია, რაც დღეს მიდის კაცობრიობის განადგურების პროექტი. ეს პროექტი დაიწყო აბრამისტული რელიგიების დასაწყისიდან. ჯერ კიდევ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-7 საუკუნეებიდან. საკმაოდ მიაღწიეს იმას მოუწე და 21 საუკუნეში, რომ ადამიანების უდიდესი ნაწილი და უდიდესობა 50-60% არობა კიდევ უფრო მეტი პრაქტიკულად ბოტია. ბოტი ნიშნავს ადამიანი აი სხეულების გარეშე, რასაც ემოციური და ემანაციური სხეულები ქვია, ადამიანი რომელიც მხოლოდ აუცილებელ პირობაზე ზის. ის ავტომატურად ხდება ხარბი მერე, იმიტომ რომ გადადის საკმარის პირობაში გარკვეულდება, გადადის სიხარბეში. იმიტომ რომ მას განვითარება არ ჭირდება. მას არავინ არ უყვარს თავის გარშემო, მას ყველას სურს. და შემდეგ აკეთებს იმას, რასაც აკეთებს დღეს მსოფლიოში. 95 წელს მომიწია ერთთან საუბარმა და ერთი კითხვა დამისვა უცხოებმა. რა გაქვთ ქართველებს ესეთი საინტერესო, რომ ესე სერიოზულად ისწავლება თქვენი გენეტიკაო. Სოციალურ პენტაგონში ინსტიტუტი კავკასიური გენის შემსავლელი, ნამდვილად ქართული გენის შემსავლელი. იცი რა გვაქვს სიკვდილის მეხსიერება. და ერთადერთი ერი ვართ ქართველები ცოცხალერებში ვიძახიმე. თორე იყო ძველში ტრანსმუტაცია სიტყვა ზუსტად მაგას ნიშნავს. გარდაცვალება რო გვაქვს სიტყვა.
გარდაცვალება სიკვდილს არ ნიშნავს. იმიტომ სიკვდილს აქვს ფაზები. არსებობს სტაგნაცია და ტრანსმუტაცია. მე ვიცი ძველი კულტურის ფილოსოფიის მიხედვით. სტაგნაცია ეს არის სიკვდილი. სიკვდილი არის ის, როდესაც ჩვენ საბოლოოდ ხარები სამყაროში. როცა სიცოცხლე თავდება. ქართველმა კაცმა ძალიან კარგად იცოდა რა იყო გარდაცვალება. ეს სიტყვაშიც ჩანს და იმ ქართულ აცყაპარში, რომელიც სიკვდილზეა მიწყვნილი. ადამიანი, რომელიც გადის და განიცდის სიკვდილს. ეს კი არა. მე თქვი კიდეც მაშინ. ნასას ჭკუა რო კონდეს. მსგავსი არა აქვს. დამიჯერეთ. ჭკუა რო კონდეს, უნდა დახურონ დასვან ჯგუფი, შედარებით ჭკვიანი ხალხის და ეს შეისწავლონ ეს თემა. და ყველაფერი გასაგები გახდება. ალბათ იცით, რატომ დაჭრეს ჯორდანო ბრუნო. არავის არ დაუწია იმის გამო, რომ თქვას დედამიწა ბრუნავს. იმიტომ მან ელაპარაკა სამყაროების მოდელებზე. და ეს წიგნი დაიბეჭდა სხვათა შორის მაშინ გამოვიდა. ისე რომ ჩვენ აბსოლუტურ სიყალბეში ვცხოვრობთ. ყველაფერში სიყალბეა. სიყალბეა. მათემატიკა არ არის ერთადერთი ყალბი. დანარჩენი. ფიზიკა ყალბია. ქიმია ყალბია. ბინომიცის მენდელეევმა როგორ შექმნა და როგორია პირველი პერიოდული სისტემა 1911 წელს გამოვიდა. ეს წიგნი აიკრძალა. პირველი ელემენტი რა არის? მაშინ გასაგები იქნება, რომ ყველა ერთი ელემენტია სინამდვილეში. ხო. ბიოლოგია ყალბია. დარვინის თეორია რო იდიოტიზმია დამეთანხმებით ალბათ. ვინც ელემენტარულ დონეზე მაინც იცის. პრაქტიკული კი საინჟინრო სპეციალობები მეტნაკლებად მუშაობს, იმიტომ რომ მაინც უფრო ისეთ პრიმიტიულ ფიზიკაზეა დაყრდნობილი. ღრმა ფიზიკა გამკრალია, იმიტომ რომ ვინმე ასწავლის დღეს ეთერულ ფიზიკას. 173 კაცი ასწავლის იკვლევდა ეთერულ ფიზიკას მე-19 საუკუნეში. 173 ფიზიკოსი, რომელსაც გვარი იცით, ერთადერთი იცით ტესლა. მეტი არ იცით. ამით მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებს, იმიტომ რომ უბრალოდ დახურა. არავის არ აწყობდა. ვინმე მიწის ტორსიული ველის თეორია როდესაც შექმნილი 1922 წელს ფრანგი მათემატიკოსის მიერ. ვინმე მიწის ეს მათემატიკა არავინ არ იცის. იმიტომ აიგრძალა. ის კი არა ოფიციალურად ფრაქტალურ თეორიაზეც არავინ ლაპარაკობს, თუმცა მთელი კოსმოსი ფრაქტალური კანონითაა მოწყობილი. ვინმე გაგიგია სფეროთა მუსიკის შესახებ, ეს არის ჰარმონიის თეორია, მათემატიკა, გაგებული გაქვთ. ამით იყო სხვათა შორის მენდელეევი გატაცებული, იმიტომ რომ მენდელეევი მუსიკოსი იყო, არ იყო ქიმიკოსი. და შექმნა მენდელეევის პერიოდული სისტემა. როგორც ხედავთ, ყველაფერი ერთმანეთზეა. რა თქმა უნდა, მედიცინაც, ეს მედიცინასაც ეხება ეს ყველაფერი. იმიტომ რომ საკმარისია ალბერტ დიდის მალე ალხიმიჩესკის მოდი წაიკითხოთ და მიხვდებით, რომ სუსვანერა და ყველაფერი, იმიტომ რომ მასე აწყობილი მერე პარაცელსი და ასევე ავიცენა. ეს გენიალურია, თითოეული მათგანი. და ჩვენ ამ გენიალურებს არც ვასწავლით და არც ვეხებით. გინდა შექმნა სახელმწიფო. სამი უმთავრესი სისტემა, ყველაზე დაფასებული სისტემა. ეს არის პირველი განათლება, რომელიც არ არსებობს. ძალიან ჭკვიანმა ქალმა გერმანელმა უახლოებით 10 წლის წინ გერმანიაში უთხრა წიგნებს უნარიცებდნენ ხალხს. მე მოგცემ ბავშვისთვის მინდოდა ფიზიკის, ქიმიის და მათემატიკის წიგნები. ყველა იყო გამოცემული 70-იან წლებში. იმის შემდეგ სერიოზული წიგნი აღარ გამოსულა. ეს ხანშესული ქალი იყო, ლინგვისტი იყო პროფესიით, ფანტასტიკური ქალი იყო. მართლაც ესეა. ამიტომ პირველი ეს არის განათლება. ჩვენ დღეს განათლება არ გვაქვს. ჩვენ კი არ მსოფლიოს არ აქვს. თქვენ ნახოთ რა ხდება საფრანგეთში და რა ხდება გერმანიაში. გაგიკვირდებათ. იმიტომ რომ ის სკოლას რომ თავრებენ ეს მიახლოებით ის დონე, რაც ჩვენ ვიყავით მესამე კლასში, 60-იან წლებში. მეორე და უმთავრესი სისტემა ეს არის ჯანდაცვა, რომელიც არ არსებობს დღეს, რეალურად რომ ვთქვათ. ის რომ თქვენ რაღაცა გინდათ აკეთოთ, ეს საკმარისი არ არის, ეს სახელმწიფოდან უნდა იყოს პატივცემული. და მესამე უსაფრთხოება, არც ეს არ არის დღეს. ჩვენ არავისგან არ ვართ
დაცულები. და არც გქონდეთ იმის იმედი, რომ რომელიმე ესენი დაგეცათ, თუ თქვენ თვითონ არ დაიცავთ საკუთარ თავს. გახსოვთ რა უთხრა ჭყონდიდელმა. დავით აღმაშენებელს სანამ მეფედ მოვიდოდა. გინდათ სახელმწიფო. ხალხს ღირსება დაუბრუნეო. ამიტომ მე მივესალმები ამ დღევანდელ დღეს ძალიან მაგარია. ჩვენ მოგვითხოვოთ რა თქმა უნდა ჯანმოდან გამოსვლა მთლიანად. ჩვენ არ გვჭირდება ჯანი. არც ის მე-6 რიგის ევროპა რო არის. ჩვენ თუ მესამე ვყოფილვართ და ჩვენ თუ მესამე ვართ ის მე-6-ია. რომ პირველი მეორე ვინ არის არ გაგა. არც მათთან კონტაქტი არაფერში არ გვჭირდება. უნდა ეს არის იდიოტების სამყარო. არა არ გვჭირდება. პიროვნულად კი ბატონო, ინდივიდუალურად ვიღაცასთან შეიძლება გქონდეს კონტაქტი. იმიტომ რომ მაპატია მტერი არასოდეს არ არის ქართველი, გერმანელი, ინგლისელი, ფრანგი, აფრიკელი რა მნიშვნელობა აქვს. მტერი არასოდეს არ არის ინდივიდუალური ადამიანებს შორის. მტერი პოლიტიკა ქმნის მტრებს სინამდვილეში. და ეს პოლიტიკა ისეა მოწყობილი, სპეციალურად არის მოწყობილი, ეს პროექტია. იცით, ბოლო პროექტი, პირველი პროექტი არ ვიცი, მაგრამ ძალიან ძველი პროექტი დაწერილია ძალიან დიდი ხნის წინ და ეს როლის დავისენში აქვს შეტანილი, რომელიც მე-19 საუკუნეშია დაწერილი. 1824 წელს შორის გერმანიაში დაიდო შემდეგი პროექტი. იმის შემდეგ 1957 წელს ამერიკაში დაიდო შემდეგი პროექტი. შეგიძლიათ ეს პროექტები მოძებნოთ და წაიკითხოთ. და ეს არის ბოლო პროექტი, ახლა რომელიც არის. ბოლო პროექტი, რომლის მიხედვითაც თქვენ ყველანი, მეც რა თქმა უნდა. მაგრამ მე მოვესწრები. გადავალი კითხარის. პოტები უნდა ვიყოთ. მაგრამ ადამიანი არავის ჭირდება. ჩვენ ახლა ვაშინებენ ხელოვნური ინტელექტით. მაპატი არ არსებობს ხელოვნური ინტელექტი. სიმართლე თუ გაინტერესებთ არ არსებობს. რა არის? მე შევამოწმე რამდენჯერმე კითხვები და όσο ისეთი იდიოტური პასუხები გამცა, თვითონაც შეგწვა სხვათაშორის. კი, შეგწვა, გაწყვეტა. ხო, თვითონაც შეგწვა. იმიტომ რომ რა შევა? იმ ინტერნეტში შედის აგროვებს ინფორმაციას და იმით გაძლევს პასუხს. და გამოვიდა ხელოვნური ინტელექტი კი არაა, ჩვენი ინტელექტია გამოყენებული. აბარა, ხელოვნური ინტელექტი რას ნიშნავს? როცა შენ თვითონ იაზრებ. არა, ჯერ კომპიუტერი მაგდონეზერე და ვერც ვერასოდეს ვერ იქნება, ვინც ელემენტარულად იცის ის კანონები, ის მათემატიკა. არ შეუძლია გაუშვათ ხამისური შესწავლა. არ შეუძლია შემოქმედებითი პროცესი. აი ეს არის ყველაზე მთავარი და რატომ არ შეუძლია? ვინც იცის მათემატიკა კარგად, განსაკუთრებით ციფრული მათემატიკა, ეს კომბინატორიკა და მათემატიკური ლოგიკა ყველამ კარგად იცის, რომ თუ ესე დაიწერა პროგრამა, იქ შემოქმედება ვერ იდება, იმიტომ რომ იქ არის მხოლოდ ალგორითმი ხო და არას პრინციპზე, 0 და 1-ის პრინციპზე აწყობილი. აი ეს მომენტი უნდა იცოდე აუცილებლად და უნდა იცოდე ღრმად და მაშინ მიხვდები რეალობაში რასთან გაქვს საქმე. ისე რომ არაფერი ახარ გამოვა. წერს ვართ მე-9 არკანის პოზიციაზე კაცობრიობა. საქართველოს არ ვიცახი. საქართველოს მე-13 არკანის პოზიციაზეა. ეს რას ნიშნავს? მე საერთოდ კიდია ყველა მიმართულება ასტროლოგიიდან დაწყებული ყველანაირი იმით უბრალოდ ჩემთვის დავარია რეალობა. მეც მატერიალისტი ვარ და არც იდეალისტი, იმიტომ რომ არ არსებობს იდეა მატერიის გარეშე და მატერია იდეის გარეშე. პირდაპირ დამოკიდებული ცნებებია, ეს მხოლოდ ჭკუარ მოგრძო ფილოსოფოსებს ახასიათებთ. მე ერთს ვიტყვი, მე-13 არკანი ნიშნავს ტრანსმუტაციას. ანუ წერს დიდი ცვლილებები უნდა დაწყებულიყო. როდის თქვი ეს გაიხსენეთ? ჩვენ კიდე 3-4 წლის წინ და 2016 მე ტელევიზიით ყველაფერი ის რაც ახლა ხდება 2 საათნახევარი ჩაწერეს და 16 წუთი გაუშვეს. ხო, ეს ყველაფერი დეტალურად აღწერე. წერს რაც დაფარულია ყველაფერი გამშრალდება მთელ მსოფლიოში. აქედან საქართველოში გარკვეული ტრანსმუტაცია ხდება. მე მაგ იმედი რომ ესენი მომხერხებენ იმას რომ twins გამოწრაებენ. მართალია პატარა ის twin კამათელები დახტის თავში, მაგრამ მაინც და
და გამოვლენ ჯანმოწად. იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს. თუმცა ბოლომდე მაინც ამჭირდა, ხო იცით რა. კაცობრიობა მე-13 არკანზე შედის 2029 წელს. ისევე ის კამათი დაწყებული რაც არის მსოფლიოში ფიზიკოსებს შორის, სხვათა შორის სერიოზულ მეცნიერებს შორის, ეს მოხდება 36 წელში, 33 წელში თუ წესით უნდა დასრულდეს 29 წლამდე. არ არსებობს ეპოქა, რომელიც არ იწყება ქაოსით და რომელიც არ თავდება ქაოსით. და ყოველი ქაოსის დასასრული იწყებს ახალ წესრიგს. მაგრამ ეს ის წესრიგი არ იქნება თქვენ რო ფიქრობთ. ეხლა ჩვენებდა სურათები გქონდა დადებული. Paučisa da Bill Gates. ორი გუნება ჯუნგის. იმიტომ რომ ადამიანი რომელსაც აქვს იმედი რომ შეუძლია თვითონ მართოს მთელი ეს კაცობრიობა და აქვს იმედი რომ შეუძლია მოკლას ის რაც ადამიანია შეგნით ის ჯუნგია. აქედან გამომდინარე ის ასაც თქვენ მასონებს, ილუმინატებს, სიონისტებს ეძახით მე მათ პატიმოყვარებრებს ვეძახი და არ გამოვა ის რაც აქვთ ჩაფიქრებული. ეს არის დასასრული ყველაფრის და ბოლოს ჩემს მეგობარს ზაზას მინდა მადლობა მოუხადო. ეს ერთ-ერთი პირველი კაცი ვინც ჩემი ციხიდან გამოსვლის შემდეგ მოვიდა. მე ვიყავი ციხეში B კორპუსზე 251 კამერაში 4 წელი. ეს კამერა, ეს არ შეიძლება რომ დავიხსენო საზას ვაწვევ ახლა პადეშკას. ეს კამერა პირდაპირ უხურებდა მორგს. რა თქმა უნდა, ყოველ მეორე ღამეს მესმოდა ტივილი რომ მომკლავთო. ეს ერთი. და ყოველ მეორე დღეს ხედავდი როგორ მოდიოდა პიკაპი, რომელსაც მომყოლოდა ქალბატონი სანდრა რულოსი და გაქონდათ კონტეინერები. ორგანოები, ამას მე ჩემი თვალით ხედავდი. როგორც კი გამოვედი ციხიდან პროკურატურაში რომ დამიბარეს და რომ დამიწყეს რა გაწყენინეს შენ, გამეცინა, მე არაფერი, მე ვერ მაწყეინებდი, მეგრეადული არ იყო ჩემი წყეინება მეთქი. თქვენს მკითხეთ, რას აკეთებდა სანდრა რულოსი ყოველ მეორე დღეს და გეტყვით ვინ უნდა დაკითხოთ, 70 კაცს მაინც მეთქი. რომელიც პირდაპირ უყურებდა ამ ყველაფერს, არა ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს. მაშინ კარგად იყავით, მეთქი და წამოვედი. ესე რომ უნივერსიტეტიდან ვერ გამოვართ ჯანმოდი. არა, უნდა გამოვიდეთ. ეხლა უკვე სხვა სიტუაცია. არა, სიტუაცია. არა, უნდა გამოვიდეთ. გამოვართ. ბოლო-ბოლო თუ ძამბოს გაახურებენ იმის უფლებას გვაქვს რომ ვინადიროთ. კარგად, დიდი მადლობა ყველას. მადლობა დღევანდელი დღისთვის. ეს სიამოვნებისთვის რაც დღეს მივიღეთ, მომხდარით იმისა რომ დავიღალეთ კიდეც.